ყიბულის მუნიციპალიტეტის თასზე მოსწავლე ახალგაზრდობის სპარტაკიადა ჩვენთან უკვე მეათე წელი ატარდება. სპარტაკიადა 4 მარტს გაიხსნა და იგი 18 ოქტომბრამდე ორ ზონად ქალაქსა და სოფლად ჩატარდა. სპარტაკიადის 8 სახეობაში მუნიციპალიტეტის 17 საჯარო სკოლის 889 მოსწავლე მიიღო მონაწილეობა. შეჯიბრებები პირველი, მეორე და მეხუთე საჯარო სკოლების გარდა ორპირის კურსების გურნისა და სოჩხეთის საჯარო სკოლების მოედნებსა და დარბაზებში ჩატარდა. 23 ოქტომბერს კი სპარტაკიადაში გამარჯვებულთა დაჯილდოვება მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული შენობის სააქტო დარბაზში გაიმართა. მეათე სპარტაკიადაში გუნდური პირველი ადგილი პირველმა საჯარო სკოლამ დაიკავა 479 ქულით. 321 ქულით მეორე ადგილზე მეექვსე საჯარო სკოლა გავიდა. მესამე საპრიზო ადგილი კი 308 ქულით სოჩხეთის საჯარო სკოლას ხვდა წილად. ამ დღეს გამოვლინდნენ ასევე გამარჯვებული სკოლების სპორტის სახეობების მიხედვით. დაჯილდოების ცერემონიალს საჯარო სკოლების დირექტორები და ფიზიკური აღზრდის პედაგოგები ესწრებოდნენ. აქვე იმყოფებოდნენ ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა წარმომადგენლები და ტყიბულის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი. მათ გამარჯვებულ სკოლებს ფასიანი საჩუქრები და დიპლომები პირადად გადასცეს. დაინტერესება ისევ და ისევ მაღალი იყო, როგორც სკოლებიდან, ასევე მასწავლებლებისგან, დირექტორებისგან, მოსწავლეებისგან, რა თქმა უნდა, და დღეს მოვიმკეთ შედეგი, რომ სპარტაკიადა მანამდე მაღალ დონეზე ჩაიარა. სატრადიციულად სპარტაკიადის პერიოდში ან ბოლო სპარტაკიადები მხედველობაში 4-5 წლის განმავლობაში ტრადიციულად პირველი სკოლა არუთოს პირველობას არ არის. რა თქმა უნდა, ძალიან ძლიერი სკოლა, ძალიან წარმატებულია, სპორტის სახეობებიც ძალიან მაღალ დონეზე აქვს დაყვანილი და ძალიან კარგია. სასიხარულოა ესეც, რომ მეექვსე სკოლა მეორე ადგილი დაიკავა და სოჩხეთის სკოლამ ტრადიციას მიიყვება ცოტა რეგრესი განიცადა. წინა წლებში მეორე ადგილზე იყო და ეხლა მესამეზეა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს სამი სკოლა ამ ბოლო წლების განმავლობაში ლიდერობდა ყოველთვის რაიონის სპარტაკიადაზე. წლევანდელი სპარტაკიადა მეტი გამოირჩეოდა მეტი აქტიურობით, მონაწილეების, უფრო კარგი შედეგები აჩვენეს საერთო შედეგებში. ხოდა ამით იყო უკეთესობა, მასიურობა იყო, მასიურად მონაწილეობდნენ სკოლები და მეტი კონკურენცია იყო სკოლებს შორის, მეტი ინტერესი იყო. ეს სამსახურება იყო განათლების განყოფილების რესურს ცენტრის უფროსის ბატონი რამაზის. ყველას მინდა მე მადლობა გადავუხადო მონაწილეებს, რაც პირველია სპორტის მასწავლებლებს, ბატონ ავთანდილ მურუსიძე და ალბატონ მაია ლობჟანიძეს, რომლებმაც მართლაც კარგად მომზადეს ბავშვები და წელს პირველი ადგილი დაიკავეს გუნდური აი ამ შეჯიბრებაში. ეს ტრადიციულად გახდა ასე, უკვე ზედზედ მეექვსე წელიწადი არის, პირველი საჯარო სკოლის გუნდი იკავებს პირველ ადგილს. ყველას უნდა წარმოდები უსურო მოსწავლეებს, მოსწავლე ახალგაზრდობას საერთოდ ყველას და რასაკვირველია სპორტული გამოჩასაღებელი სკოლებში მონაწილეობა მნიშვნელოვანი არის და რასაკვირველია მემიდა მადლობა გადავუხადო ქალაქის ხელმძღვანელობას, რომ ჩაატარა ეს ღონისძიება და რა ვიცი, იმედი არის, რომ კიდევ უფრო წარმატებით და კარგად ჩატარდება მომავალშიდაც. სპორტულ შეჯიბრებებში დისციპლინის გამტკიცების მიზნით წელს პირველად მუნიციპალიტეტმა სპეციალური პრიზები დააწესა 10 საუკეთესო სპორტსმენის დასაჯილდოვებლად. ასევე პირველად დაჯილდოვდნენ გამარჯვებული სკოლების სპორტის მასწავლებლების შესაბამისი ხარისხის დიპლომებითა და ფულადი პრემიებით. ყველასთვის მადლობელი ვარ, რომ გადაგვეცა ჩვენ დააფასეს ჩვენი მუშაობა და გადმოგვცეს ფულადი თანხა. რაღაცაა სპარტაკიადის შედეგები, მეორე ადგილზე გავედი, უკმაყოფილო ვარ, მინდოდა პირველზე გასულიყავი, მაგრამ ყველაფერი შეახტება, რა ჩვენ გვინდა. მაგრამ რაც თავარია, 5 თასი მივიღე და მეორე ადგილზე გავედი საბოლოო ჯამში. სპარტაკიაში ვიყავით პირველად და მივიღე სამამაში მონაწილეობა. ეს იყო სიგზაში ხტომაზე, სირბილი და მძლეოსნობაში. და ძალიან აქტიური მონაწილე ვარ სპარტაკიაში. ამავე დღეს მოხდა იმ მოკრივეთათვის პრიზების გადაცემა, რომელთაც საჩხერეში გამართულ შეჯიბრებაზე საპრიზო ადგილები დაიკავეს. აღნიშნულ ტურნირზე ტყიბულელი სპორტსმენები 4 პირველი და 1 მეორე ადგილის მფლობელები გახდნენ. მათ მიღწეული წარმატებებისათვის მუნიციპალიტეტისგან შესაბამისი ხარისხის დიპლომები და ფასიანი საჩუქრები მიიღეს.